დედაქალაქის მერიამ უკანონო მშენებლობების დემონტაჟი აფრიკის დასახლებაში დღეს დილიდან დაიწყო. ადგილზე თბილისის მუნიციპალური ინსპექციის მძიმე ტექნიკა მივიდა, რომელმაც 20-მდე საცხოვრებელი სახლი დაანგრია. Процес ადგილზე მობილიზებული სამართალ დამცველთა დიდი რაოდენობა აკვირდებოდა. Შენობების ნგრევას წინააღმდეგობას ადგილობრივი მოსახლეობა უწევდა. Ამბობენ, რომ თბილისის მერი ათობით ოჯახს ქუჩაში ტოვებს. Ადგილზე ვითარება რამდენჯერმე დაიდა. Ადგილობრივები ნგრევის პროცესის შეჩერებას ცდილობდნენ, მათ მძიმე ტექნიკას ქვებით დაუშინეს, რასაც სამართალ დამცველებთან დაპირისპირება მოყვა. Აფრიკის დასახლებაში მომხდარი დაპირისპირების გამო პოლიციამ რამდენიმე ადგილობრივი დააკავა. Ადგილზე მობილიზებული იყო სასწრაფო სამედიცინო დახმარებაც. გავრცელებული ინფორმაციით არიან დაშავებულებიც, მათ შორის ერთი ფეხმძიმე ქალია. Პატრულმა დამარტყა, სამჯერ დამარტყა, ბეჭებს ვეღარ აღგრძნო. ეს და მოდიოდნენ და მიჭერდა და ბავშვრო დაინახა, წივილი დაიწყო. ბავშვრა უყოთო, მიჭერდნეს ნაგვები რის გოლისთვის. დღეს ამ ანდუნგე ხვალ ჩემთან მოვლენ. ონკოლოგიური შვილი მყავს, შიშიშიბირი მყავს და მე რამე უნდა მიწყე და ყველა ესე ვართ. გაჭირვებულები ვართ. გვირწყავენ. ვისა 20 წლის შვილი მყავს, ამათ მოვაკლებიო, ამ ნაგა პოლიციელებს. ესენი უნდა გვიცავდნენ თუ უნდა სამგორის რაიონში აფრიკის დასახლებაში უკანონოდ აშენებული შენობა ნაგებობების დემონტაჟის შესახებ თბილისის მერიამ განცხადება დღეს დილით გაავრცელა, რომელშიც ნათქვამი იყო, რომ ამ მიწის ნაკვეთზე სამშენებლო სამართალ დარღვევის 12 ფაქტი გამოვლინდა და თბილისის მერის დავალებით მათი დემონტაჟის პროცესიც დაიწყო. ადგილობრივები არ უარყოფენ, რომ სახლები უკანონოდ აშენეს, თუმცა ამბობენ, რომ მათ სხვა საცხოვრებელი ფართი არ აქვთ. ისინი სოციალურად დაუცველები არიან და მერის დღევანდელი გადაწყვეტილებით ღია ცისქვეშ რჩებიან. მე გითხარით, რას ვაპირებ? პირადად ავადმყოფივარ, მე თავს მოვიკლავ. მე 4 შვილის საცოდაობას ვერ უყურებ. არცა და რამა გამის გასათევი. სამუდამო პატიმრობა მომისაჯონ თუ ნახავენ გამის გასათევი თუ სადმე მაქვს. სოციალურად დაუცველი ვარ, 2 შვილი მყავს პატრიარქის ნათლული. ჩემზე უარეს დღეშია ხალხი. ხალხი მშიერი კვდება. ფეხძიმე ქალი რო არ დაინდეს, კედელი რას დაუშვით, ერთი გაბაგებინე. მონები და 10 წუთი ხალხელობები. ვერ გაარკვიეს, ვერ გაერკვნენ, ვისი უნდა, ვინ უნდა დაეჭირათ, ვინ უნდა ისეკნა და ამგებდნენ მაგათი. დაიჭირეს ქმარი, უბრალოდ რო შეეკითხათ რა მოხდა. მოდიოდა მგზავრი იყო ეს ბიჭი. გზავრი იყო და რომ მოდიოდა გადმოვიდნენ მანქანიდან ამ ბიჭმა ეკითხა რა მოხდაო. მოატრიალა ესე შეეხო ხელით რა მოხდა ეხლა. ხო არაფერი არ დაუშავა და დაიგდეს სიხლის ქვეშ იმ ქმარს რო ცემენს ამ გოგოს გული წაუვიდა. დავარდა ტალახში ზეთ შედგნე გადაუარეს არც კი ჯეროდა რო გოგო გაკდა წუდა და აქეთ სასრაფო აქეთ სათო ყიროდნენ აქეთ მოსახლეობის ხალხი ძლიერ წაიყვანეს. ვაკითხო ნაგავ საყრელი. ქვემოდან ზღაპრიდან ზემოთ მიმდინარე ახალ იმამდე დასუფთავების ქარხანამდე იყო ეს ნაგავ საყრელი. აგერ ეს სახლების უყოლა ეხლა აშენდა. შიგ მოკვდა ერთი ბიჭი აქ 47 წლის ბიჭი აგერ სახლიც ვერ დაანტარა. როგორ შეიძლება ესეთი უსამართლობა? აფრიკის დასახლებაში მცხოვრებები იხსენებენ, რომ მათ ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატი სოზარ სუბარი საარჩევნო კამპანიისას დაპირდა, რომ არჩევნებში მხარდაჭერის ნაცვლად სახლების დაკანონებაში დაეხმარებოდა. სოზარ სუბარზეს დაპირება ადგილზე მისულმა ოპოზიციის ლიდერებმა შეახსენეს. თავად სოზარ სუბარი კი აფრიკის დასახლებაში დღეს არ გამოჩენილა. ის მომხდარს პარლამენტის ტრიბუნიდან გამოეხმაურა და თქვა, რომ არავის დაპირებია იმას, რაც არ ჯდება კანონის ფარგლებში. ყველას პირდებოდი ერთსა და იმავეს, რომ სადაც შესაძლებელი იქნება ბუნებრივია გავაკეთებთ, დავეხმარებით დაკანონებას. არის არაერთი დასახლება, სადაც ადამიანებს აშენებული აქვს სკლების სახლები, ცხოვრობენ შინით, ბავშვებს ისწრებიან, ხელი დარგული აქვს. პირდებოდით, რომ ყველგან მაქსიმალურად დავეხმარებოდი. თუმცა ამ ადამიანებს შორის საკუთარ ხალხი, რომელსაც ცნობნებოდა, რომ მაქვს 1400 კვადრატული მეტრი შემოღობილი, მაქვს 1800 კვადრატული ხასეთ ადამიანს, ოდიშ ყველას ვეუბნებოდი იქ, რომ მე ვერ დაგპირდებით, რომ 1800 მეც თბილისში, შეიძლება ცენტრში არა გარეუბანში, მაგრამ მაგ ამ დაკანონებაში მოგეხმარებით. სოზარ სუბარი დაპირდა აქ ხალხს, მე არ მივედი სპეციალურად, ვიცოდი რომ მოატყუებდა ხალხს, მიდით მოასარითო უთხრა, მოასარითო და მე რა გაგიფორმებთ ყველას, ოღონდ გვერდით დაგვიდექითო და აა გვერდში კალაზი არის უსინდისო. უიმიტომ რომ თავის გეთხვით ეხლა თავისი კომპანია აქვს, სამშენებლო კომპანია აქვს, რომელსაც არ უნდა ესეთი აშენებული სახლი და თვითონ შევიდნენ შე. თავის აშენებულში უნდა იყიდო და შეხვიდე. სოზარ სუბარი, თია წულუკიანი, კალაძე და მისი წარმომადგენლები აი ფეხიშველად დადიოდნენ აქ და ხმებს ითხოვდნენ საარჩევნო და ეუბნებოდნენ ადამიანებს, რომ არა მარტო სახლებს დაგიკანონებთ, აქო სადმე რამე თუ გაქვთ მოღობილიო და
ჯოხი გაქვთ ჩარჭობილიო, აი იმასაცო დაგიკანონებთ და ყველაფერიო კარგად იქნება, თქვენ არაფერ არ დაგემუქრებათო. თუმცა მას შემდეგ, რაც ამ ხალხმა არჩევნები მოიპარა, პარლამენტში შელაგდნენ, თანამდებობები გაინაწილეს, ავტომობილები გადაინაწილეს, ოთახები გადაინაწილეს, სოზარ სუბარს ეგერ კომიტეტი შეხვდა, ამის შემდეგ დაავიწყდათ მოსახლეობა ფეხებზეც კიდეთ, არათუ დაავიწყდათ, ძალადობენ ამ ადამიანებს. კახი კალაგენ ჩაიდნა კიდევ ერთი მასობრივი არაადამიანური დანაშაული და არა მარტო მორალური, არამედ სამართლებრივი, იმიტომ რომ ადამიანებს, რომელსაც არ გააჩნია საცხოვრისი, აქვს კონსტიტუციური უფლება ისარგებლოთ ამ უფლებით და კონდეთ რა თავშესაფარი, როცა სახელმწიფო არაკეთებს არაშენს ასეთ კვადრატულ მეტ სოციალურ საცხოვრის პრაქტიკულად ქვეყანაში, ეს ადამიანები საკუთარი შრომით რაღაც სახერხებენ და მათ ახალწოს პანდემიის პერიოდში სიცივეში უნგრევენ და ტოვებენ ქუჩაში. ეს ყაჩაღი მერე სული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ეს არის ბანდიტიზმი, სახელმწიფო ბანდიტიზმია ხალხის მიმართ ჩადენილი. რა დარჩა ხალხს? კითხავს, მოდი თქვენ ნუ იტყვით, რომ ხალხს არ გადააბრალონ, რომ ისინი ითხოვენ, რომ მე ვამბობ ჩემი კუთვნილი მოქალაქის უფლებით. რა დაგვრჩა? ერთი უფლება დარჩა, ეს არის ჯანყის უფლება. თქვენ გააქვთ აგარაკისად მე? არა ბატონო, მე მბრძანდი დააშენებს თქვენს. მისაღებია ეს მოსულა? ასეთია თბილისის მერის კომენტარი აფრიკის დასახლებაში მიმდინარე ნგრევაზე. კახი კალაძე ირონიული ტონით ამბობს, რომ აგარაკების უკანონო მშენებლობა არ მოსულა. მერმა არ გამორიცხა, რომ სახელმწიფო ქონების უკანონოდ მიტაცების უკან კონკრეტული ჯგუფები იდგნენ, რომლებიც მისი შეფასებით ხელს იტბობენ. მიზანმიმართულად ხდება ამ კონკრეტული ტერიტორიების დაკავება, გარკვეული შენობა ნაგებობების განთავსება, რომ შემდეგ წლების განმავლობაში, წლების მერე მოახდინონ ამ მიტაცებული მიწების რაღაცნაირად მიტვისება, რაც კატეგორიულად მიუღებელია და დაუშვებელია. ეს არის ის ადამიანები, რომლებსაც აქვს სახლები, ეს არის ის ადამიანები, რომლებსაც აქვს მიწები და ასე შემდეგ. უკანონო დაშენებული საცხოვრებლების ნგრევა დედაქალაქის მერმა ჯერ კიდევ გასულ თვეს დაანონსა. კახაკალაძე ამბობდა, რომ დედაქალაქში სახელმწიფო მიწების მიტაცებას არ დაუშვებდა. მე მინდა დავავალო მუნიციპალური ინსპექციის ხელმძღვანელს, ბატონ ლევან ჟღარკავას, რომ დღეიდანვე რო დაიწყოთ უკვე ქმედებები, შეგიძლიათ მიხვიდეთ და თქვენვე გაუკეთოთ ამ ყველაფერს დემონტაჟი. შეგიძლიათ დაიხმაროთ შინაგან საქმეთა სამინისტრო. კახი კალაძის ამ განცხადებას არასამთავრობო სექტორის უკმაყოფილება მაშინვე მოყვა. ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრი მერს მოუწოდებდა პანდემიისა და ეკონომიკური კრიზისის გათვალისწინებით მისი გადაწყვეტილება უკან გაეწვია. დღეს განვითარებულ მოვლენებს EMC-ში შემაშფოთებელს უწოდებენ. ამბობენ, რომ ადამიანების გამოსახლება და საცხოვრებლების ნგრევა უკანონო გადაწყვეტილებაა. EMC თვლის, რომ მერმა მძიმე სოციალურ პირობებში მყოფ ადამიანებს ყოფა კიდევ უფრო დაუმძიმა. მერი არ ხედავს ფაქტია საკუთარ პასუხისმგებლობას, ის მზად არის ძალიან მარტივი ერთგვაროვანი გადაწყვეტილებით, ძალიან დიდი საპოლიციო ძალით, ათეულობით ოჯახი ამ ვითარებაში დატოვეს ქუჩებში. რაც არის ცხადად უკანონო გადაწყვეტილება, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვსაუბრობთ უკანონო შენობებზე. და მთავარი საკითხი აქ არის ის, რომ მერია ვერც დღეს და ვერც წინა შემთხვევებში ვერასხავებს ეს უკანონო ნაგებობა თუ შენობა, ეს გარაჟი თუ საცხოვრის. ისა მერია მას გადაწყვეტილება დაანონსა, მაშინ ფიქრობდით, რომ ის ვერ გაბედავდა, ვერ შეძლებდა ესეთ მძიმე ვითარებაში ამგვარი მძიმე გადაწყვეტილების, უფლების შემოხავი გადაწყვეტილების აღსრულებას, თუმცა ხედავთ, რომ ის არაფერს არ ერიდება და მზად არის, რომ პანდემიაში ზამთარში ათეულობით ოჯახი დატოვოს ღიაცის ქვეშ. სამგორის რაიონში, აფრიკის დასახლებაში უკანონო დაშენებული შენობა ნაგებობების დემონტაჟი დასრულებულია. ადგილობრივები ამბობენ, რომ მუნიციპალური ინსპექციის მძიმე ტექნიკა სახლების ნგრევას ხვალაც გააგრძელებს. სწორედ ამიტომ ისინი აქ ხვალ საპროტესტო აქციას გამართავენ. სახელმწიფოს კუთვნილი მიწების გატაცება მოპარვაც ახალისებული ვერ და არ იქნება ჩემი მერობის პირობებში, ასე კახა კალაძე აფრიკის დასახლებაში დღეს განვითარებულ მოვლენებს კიდევ ერთხელ გამოეხმაურა. დედაქალაქის მერმა საგანგებო ბრიფინგი გამართა და თქვა, რომ თბილისის მუნიციპალურმა ინსპექციამ კანონის სრული დაცვით გატაცებულ მიწაზე უკანონოდ მშენებარე რამდენიმე შენობა ნაგებობის დემონტაჟი დაიწყო და ამის შესახებ მოსახლეობა გაფრთხილებული იყო როგორც სიტყვიერად, ასევე წერილობით. დატაცებულ მიწაზე უკანონოდ შენებარე რამდენიმე შენობა ნაგებობის დემონტაჟი დაიწყო. ჩატარებული ინსპექტირების შედეგად სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ მიწის ნაკვეთებზე სამშენებლო სამართალდამღვევის 12 ფაქტი გამოვლინდა. მიუხედავად იმისა, რომ მუნიციპალურმა ინსპექციამ რამდენჯერმე გააფრთხილა კანონდამღვევები როგორც სიტყვიერად, ასევე წერილობით, სამწუხაროდ გაფრთხილებას
რეაგირება არ მოხოლია, რომ მათ განეხორციელებინათ თავადვე დემონტაჟი. აღნიშნულიდან გამომდინარე, მუნიციპალურმა ინსპექციამ კანონის შესაბამისად დაიწყო დემონტაჟის პროცესი. სახელმწიფოს კუთვნილი მიწების გატაცება მოპარვა წახალისებული ვერ და არ იქნება. ყოველ შემთხვევაში, ჩემი მერობის პირობებში. გვაქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ საქმე გვაქვს თაღლითურ სქემასთან, რომლის უკან დგანან გარკვეული პირები, რომლებიც ეკონომიკური სარგებლის მიღების მიზნით უბიძგებენ მოქალაქეებს კანონდარღვევისკენ. მაური იყო აჭარაში, ძნაგვის ურნები აჭარის უმაღლესი საბჭოს შენობის წინ. მაშინ მიიტანეს, როცა ახალი მოწვევის უმაღლესი საბჭო პირველად შეიკრიბა და სხდომა გაიხსნა. იდეა ალტერნატივას და იმოქმედეს ეკუთვნის. დღეს ახალგაზრდები მოვიდნენ აქ იმისათვის, რომ გააპროტესტონ ერთპარტიული უმაღლესი საბჭო, რომელსაც საზოგადოება ცნობს. დაუმორჩილებლობისთვის პოლიციამ 7 პირი დააკავა. მითითების მიუხედავად, აქტივისტები უმაღლესი საბჭოს ადმინისტრაციული შენობის ღობეზე მაინც ავიდნენ და სტიკერები წარწერით მონობა ეხავს მაინც გააკრეს. მონებო! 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 აკუსაკავები! ისინი ცდილობდნენ ღობეზები ასვლას და სამთავრობოდან სპეციალური სამსახურის არაერთი მოწოდების, რომ ჩამოსულიყვნენ ღობიდან, ჩამოშორებოდნენ. ასევე პოლიციელებმა მიმდებარე ტერიტორიაზე ყოფა პოლიციელებაც მიუთითეს, რომ დამორჩილებოდნენ პოლიციის კანონიერ მოთხოვნას და ჩამოსულიყვნენ ღობიდან, რაზეც არ დაემორჩილნენ. აქციის მონაწილეების დაკავებიდან რამდენიმე წუთში ალტერნატივას ხელმძღვანელი ხათუნა ბერიძეც დააკავეს. იგი რამდენიმე კვირის წინაც აიყვანეს და 500 ლარიანი ადმინისტრაციული ჯარიმის დაკისრების შემდეგ გაათავისუფლეს. აკავებენ ახალგაზრდა გოგობიჭები, რომლებიც აპროტესტებენ, აი ღობესთან მიახლოებენ და ღობეზე თურმე სტიკერის გაკვრა ყოფილა დანაშაული. დაკავებულების სასამართლო პროცესი ბათუმის საქალაქო სასამართლოში ხვალ გაიმართება. აჭარის უმაღლესი საბჭო დღეს ისევე როგორც ქვეყნის პარლამენტი ერთპარტიულია. ოპოზიციისთვის განკუთვნილი 7 სავარძელი საბჭოს პირველ სხდომაზე ცარიელი იყო. აქ სხდომის ბოლომდე ხელუხლებელი დარჩა ფაილები დღის წესრიგით და საგანგებოდ დამზადებული ბრენდირებული პირბადეებით. ვინაიდან მანდატები არ გაუწევიათ საბჭომ ოპოზიციონერი კოლეგების უფლებამოსილება მაინც ცნო. რამდენად კომფორტული ან პირიქით რთული იქნება მუშაობა გუნდში, სადაც ერთი იდეოლოგია და თითქმის ყოველთვის ერთიანი პოზიციაა. ქართული ოცნება შეფასებებს თავს არიდებს. იმედოვნებენ, რომ მესამე რიგში დღეს ცარიელად დარჩენილი სკამები მალე შეივსება. გვესმის ოპოზიციის დღის წესრიგი, მაგრამ მოცემულობა, შეფასებები, როგორც საერთაშორისო, ასევე ადგილობრივ დონეზე, არის პირდაპირ ცალსახა მოწოდება საპარლამენტო საქმიანობის გაგრძელებისა და ჩვენც, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეები, უპირველეს ყოვლისა ველოდებით შესაბამის ჯანსაღ გადაწყვეტილებას. საერთოდ ვფიქრობ, რომ ჯერ არის ერთპარტიული უმაღლესი საბჭო, იმიტომ რომ მათ მანდატები არ დაუტოვებიათ. როცა იქნება, მე ვისაუბრებ ამ საკითხზე. ჩვენ ერთმანეთს შორის გამოვძებნით კრიტიკულ აზრს და ეს არ იქნება ის უმაღლესი საბჭო, რა კი ყველანი ოცნებისთან ვართ, რომ ვეთანხმებოდეთ. გვექნება ჩვენი აზრი. რა თქმა უნდა, თუ კი რომელიმე ოპოზიციონერი გაბედავს და შემოვა პარლამენტში, ეს მხოლოდ მისასალმებელი იქნება. პარლამენტში მარტო დარჩენილი ოცნება ისევ ოპოზიციის გადაწყვეტილებას ელოდება. თეატრულუკიანს მიმდინარე მოლაპარაკებებზე დეტალური ინფორმაცია არ აქვს, თუმცა ამბობს, რომ საკანონმდებლო ორგანოში ოპოზიციონერების ხილვას მიესალმება. ეს მხოლოდ მისასალმებელი იქნება, არა იმიტომ, რომ ისინი მომწონს როგორც ერთ ადამიანს, არამედ იმიტომ, რომ მათი ამურჩეველი მისცა ხმა და ეს ამურჩეველი ჩვენი ქვეყნის მოქალაქეა. შესაბამისად, ამ მოქალაქეს და ამამრჩეველს აქვს უფლება, რომ მისი წარმომადგენელი იყოს პარლამენტში და როდესაც მე რაღაცა მიუღებელს ვიტყვი მათთვის, მათი სახელით შემეწინააღმდეგოს. თუ ამას ვერ გაბედავენ,
გამოა რომ ისინი დარჩებიან ყოფილი ხელისუფლების წყობაში, რომელსაც დღეს ნაციონალური მოძრაობა ჰქვია და მათი დანაყოფები ევროპული საქართველოს სახით. ვიდრე ქართული ოცნება პარლამენტში ოპოზიციის შესვლას ელოდება, მართველი პარტია კომიტეტების დაკომპლექტებას აგრძელებს. დღეს თავდაცვის საგარეო დიასპორის, ადამიანის უფლებათა და ევროინტეგრაციის კომიტეტების პირველი სხდომები გაიმართა, რომლებზეც მოადგილეები აირჩიეს. კომიტეტებში ვაკანტურად რჩება თავმჯდომარის ერთი მოადგილის თანამდებობა, სადაც კანდიდატურის წარდგენის უფლება ოპოზიციას აქვს. პირველი ინიციატივა, რომელიც მეათე მოწვევის პარლამენტში დაინიცირდება, იქნება საქართველოს პარლამენტის რეზოლუცია საგარეო პოლიტიკის შესახებ. ჩვენი ხელისუფლების მთავარი ამოცანაა რუსეთის მიერ ოკუპირებული აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის დეოკუპაცია. ამ მიზნით მეათე მოწვევის პარლამენტი დინამიურად ჩაერთვება საერთაშორისო მხარდაჭერის მობილიზებაში და გამოიყენებს ყველა საერთაშორისო საპარლამენტო პლატფორმას ოკუპირებული რეგიონების ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის არაღიარების პოლიტიკის გამყარებაში და დეოკუპაციაში. მომდევნო 4 წლის განმავლობაში საქართველოს ხელისუფლება განახლებული ენერგიით შეუდგება ევროკავშირთან ასოცირების დღესასრიგის დროულ და ქმედით განხორციელებას და ინსტიტუციურ დაახლოებას. ვინ ჩაანაცვლებს ქართული ოცნების უცვლელ მინისტრს? თიეწულუკიანი ამბობს, რომ იუსტიციის მინისტრი ახალი სახე იქნება მეათე მოწვევის პარლამენტის განათლების, მეცნიერებისა და კულტურის კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს, რომ დროა მინისტრთა კაბინეტი ახალი სახეებით დაკომპლექტდეს. კითხვაზე, თუ რატომ აირჩია მან განათლების და არა იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის თანამდებობა, თიეწულუკიანი პასუხობს, რომ ეს მისი მხრიდან მორალურად მართებული გადაწყვეტილებაა. იყო შემოთავაზება პარტიის მხრიდან, რომ ეს საქმიანობა გამეგრძელებინა, მაგრამ მიმშელეც და შეთანხმდით იმაზე და გაზიარებული იქნა ჩემი პოზიცია, რომ ახალი სახეების დროა. რაც შეეხება კომიტეტის თავმჯდომარეობას, მე ძალიან მწუხარ, რომ იმ ადამიანების მხრიდან, ვისაც მე არ მოყვარვარ და ეს აბსოლუტურად ნებადართულია, ხდება თვითონ ამ სფეროებზე თავდასხმა და მოდით ასეთ რამის შემოგთავაზეთ. ვისაც მე არ გიყვარვართ, თავს მე დამესხით, ნუ დაესხმით თავს განათლებას და კულტურას და ნუ აგერევათ ეს ორი რამ ერთმანეთში. მე არ მგონია მორალურად სწორი, რომ ადამიანმა, რომელმაც მართე 8 წლის განმავლობაში იუსტიციის სამინისტრო, ახლა უნდა დაჯდეთ არგომბრი კომიტეტში და უჭრიდინო იმ ადამიანს და კონტროლო ის ადამიანი, რომელმაც ჩენი საქმე გადაიბარა. იგეგმება თუ არა მთავრობის ახალ კაბინეტში ცვლილებები? სწორედ ამ საკითხის განსახილველად დღეს ქართული ოცნების წევრები პარტიის ოფისში შეიკრიბნენ. ვინ ჩაიბარებს იუსტიციის მინისტრის ვაკანტურ თანამდებობას? ჯერჯერობით ამაზე განხილვა არ ყოფილა, თუმცა საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერის ირაკლი კობახიძის ინფორმაციით მინისტრთა კაბინეტი ძირითადად იმავე შემადგენლობით დარჩება. კითხვაზე, იგეგმება თუ არა ჯანდაცვის მინისტრის პოსტზე ეკატერინე ტიკარაძის შეცვლა, კობახიძემ განაცხადა, რომ საკითხი ასე არ გაიმართა საპარლამენტო უმრავლესობის სხდომა, სადაც განვიხილეთ ჩვენ მიმდინარე საკითხები, მათ შორის ჩვენი სამუშაო გეგმა ამ თვის ბოლომდე, წლის ბოლომდე. როგორც მოიხსენება, წინგვლის რამდენიმე მნიშვნელოვანი პროცედურა, მათ შორის მთავრობა არის დასამტკიცებელი, ასევე ბიუჯეტი არის დასამტკიცებელი და ამაზე ჰქონდა დღეს მსჯელობა. ჩვენ ველოდებით პირველ რიგში პრემიერის პოზიციას. პრემიერთან გვექნება შეხვედრა უახლოესი რამდენიმე დღის განმავლობაში. არსებითად რჩება იგივე შემადგენლობა მთავრობის, რომელიც მუშაობდა აქამდე. რაც შეეხება ცალკეულ ცვლილებებს, იუსტიციის ნაწილში არის ჯერჯერობით გამოგვეთილი, რომ ცვლილება იქნება, სხვა რაიმე ინფორმაცია არ არსებობს რაიმე ცვლილებასთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე, ჩვენ დავალოდებით პრემიერის პოზიციას რაიმე მნიშვნელოვან ცვლილებას, მათ შორის ჯანდაცვის ნაწილში, ჩვენ არ ველოდებით. პარლამენტი მართველი პარტიის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატსა და მის მიერ წარდგენილ მთავრობას ნდობას ორი კვირის ვადაში გამოუცხადებს. როგორც ცნობილია, ქართული ოცნების პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი გიორგი გახარია. პარტიაში ამბობენ, რომ მინისტრების დასახელება პრემიერის პრეროგატივაა. 4 წლიანი თანამშრომლობა დასრულებულია. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა თავმჯდომარის გარეშე რჩება. მოლაპარაკებების გადამწყვეტ რაუნდამდე რამდენიმე დღით ადრე გრიგოლ ვაშაძემ გადადგომის შესახებ განცხადება სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა და პარტიასთან არსებულ უთანხმოებაზე ღია დალაპარაკდა. ვაშაძე ამბობს, რომ ის ვერ იქნება იმ გუნდის წევრი, რომელსაც არც გეგმა გააჩნია და არც წარსული შეცდომების გააზრების უნარი აქვს.
Арветахмеби партиис хамзванелобис умравлесобис миер партиис цевребтан консультациебис гареши арчеул тактикас кидев упро миугебелия чемтвис партиули стратегиис арарсебоба шеуцлебелия ღრმა ხშფოთებას არიწევდეს ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეების დიპლომატიური მისიების ხელმძღვანელთა წინააღმდეგ გაჩაღებული თავდასხმებისა და შეურაცხყოფის კამპანია, რომელიც გაუგებარია ვინდა რა მიზნით წამოიწყო. ამით ადგება უდიდესი ზიანი საქართველოს ურთიერთობებს ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ევროკავშირთან და ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებთან. Ირკვევა, რომ ვაშადის უკმაყოფილების მიზეზი პარტიის შიგნით მყოფი ისპირებიც გახდნენ, რომლებსაც ის ოდიოზურ ფიგურებად მოიხსენიებს. ვრცელ განცხადებაში ყოფილი თავმჯდომარე არასახელებს მათ სახელებს, თუმცა მიუთითებს, რომ მათთან ერთად წარმატების მიღწევა და ხალხის ნდობის მოპოვება შეუძლებელია. Problemebis chamotlas agar gavagzeleb, radgan kerzo saubrebshi matze tavat partiis tsevrebi saubroben, chemtvis umtsiresobashi anda saertod marto darchena problemas ar tsarmoadgens. Problema mdgomareobs imashi, rom me ar shemizlia viqo ik sadats ver vkhedav shetsdomebze stavlis shesadzreblobas da survils. Ver sheveguebi imas, rom partiis garshemo da mis shignitats gamochnden iseti odiozuri figurebi, romlebits chven kargakhania titkos chavabaret tsarsuls da romlebtan ertad verasdros ver movipovebt amomrchevlis ნდობას. Გენერლები ჯარს არ უწუნებენ სტრატეგიას. ვაშადის პარტიიდან წასვლა მოულოდნელი იყო მისი თანაგუნდელებისთვის. სააკაშვილის პარტიის წევრებმა არ დამალეს, რომ ვაშადის გადაწყვეტილების შესახებ ჟურნალისტების მსგავსად სოციალური ქსელიდან გაიგეს. ხატია დეკანოიძისთვის გაუგებარია გრიგოლ ვაშადის განცხადების შინაარსიც და ის თუ ვის გულისხმობდა ვაშაძე ოდიოზურ ფიგურაში. Мен ნამდვილად არ შემიძლია მოუწონო ბატონ გრიგოლს განცხადების წასვლა, იმიტომ რომ კარგი იქნებოდა მანამდე კომუნიკაცია ქონოდა პარტიასთან. Მე არ ვიცი, ვის მოიხსენიებს იგი ოდიოზურ ფიგურებად და ნამდვილად მინდა გითხრათ, რომ ოდიოზური ფიგურები, რომლებიც დღეს სამწუხაროდ აქებდნენ მის ამ ნაბიჯს, ჩვენ შეგვიძლია ნახოთ მართველ პარტიაში. მე არ მგონია, რომ ბატონი გრიგოლი ცალკე შევიდეს პარლამენტში ოპოზიციის გარეშე, ნამდვილად ვერ დავიჯერებ ამას გულწრფელად. Реалурат рис гамо цავიდა პარტიიდან გრიგოლ ვაშაძე და უკავშირდება თუ არა ეს საპარლამენტო ბოიკოტს. პარტიაში ირწმუნებიან, რომ ვაშაძეს ამ საკითხზე განსხვავებული მოსაზრება არ გამოუთქვამს. ამიტომ პარლამენტში მის შესვლას გამორიცხავენ. ყავს თუ არა ვაშაძეს თანამოაზრეები გუნდის შიგნით და ელოდებიან თუ არა პარტიიდან თანაგუნდელების წასვლას. ამაზე ნაციონალურ მოძრაობაში პროგნოზების გაკეთება უჭირთ. ბატონი გრიგოლ ვაშაძე ბოლო 4 წლის განმავლობაში იყო პარტიის თავმჯდომარე, ის არჩეულია იყო პარტიის ყრილობის მიერ. თუ ის ფიქრობდა, რომ ან ტაქტიკური თვალსაზრისით, ან მითუმეტეს სტრატეგიის თვალსაზრისით ჩვენ გვქონდა რაიმე სახის პრობლემები, პირიქით, მთელი ნაციონალური მოძრაობა ელოდა მისგან სწორედ ასეთი სტრატეგიული გეგმის წარმოდგენას. ამიტომ ახლა პარტიის თავმჯდომარის მხრიდან ლაპარაკი იმაზე, რომ არ ქონდა ის, რაც პარტიის თავმჯდომარეს უნდა გაეკეთებინა პირველ რიგში, მე მიმაჩნია, რომ უბრალოდ გმილის მომგვრელი არის. მე არ მაქვს საფუძველი, ვიფიქრო, რომ ბატონი ვაშაძე გეგმავს პარლამენტში შესვლას, მან ამის შესახებ განცხადება გააკეთა თავად არაერთხელ, რომ არ გეგმავს პარლამენტში შესვლას. მე არ ვაპირებ ერთიანი ეროვნული მოძრაობის დატოვებას, მაგრამ ამავე დროს ცხადი არის ის, რომ ნებისმიერი არჩევნების შემდეგ ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას, მათ შორის ერთიან ნაციონალურ მოძრაობასაც მოუწევს მსჯელობა სამომავლო, ასე ვთქვათ, სტრატეგიაზე მოქმედების. ვაშაძის წასვლას დიდ დანაკლისად მიიჩნევენ ძალაერთობაშიაში შემავალი სხვა პარტიებიც. რესპუბლიკური პარტიის ლიდერი ხათუნა სამნიძე ამბობს, რომ ამით ერთობა დაზიანდება, თუმცა დარწმუნებულია, რომ პარტია ამ გამოწვევას გაუმკლავდება. თავმჯდომარის წასვლა პარტიიდან ყოველთვის არის დამანგრეველი დარტყმა პარტიისთვის და იმედი მაქვს, რომ ნაციონალურ მოძრაობას ღირსეულად გაუმკლავდება ასეთ სერიოზულ გამოწვევას. და ასეთი ცვლილებები ძალიან მძიმეა ისეთ პერიოდში, რომელშიც ვართ, სადაც ოპოზიციაში მიმდინარე სიტუაცია მნიშვნელოვანი არის. მოლაპარაკებები გაგრძელდეს უნდა უპირობოდ, აუცილებლად, და ყველა ოპოზიციური პარტია ამას ადასტურებს. გრიგოლ ვაშაძის ხმაურიანი გადაწყვეტილება მართლ გუნდში დღეს მოიწონეს და ოპონენტი უჩოულო სიტყვებით შეაქეს. ყოფილმა იუსტიციის მინისტრმა და ახლა უკვე მეათე მოწვევის პარლამენტის წევრმა თიაწულუკიანმა ვაშაძესთან პირველი შეხვედრა გაიხსენა და აღნიშნა, რომ ის გადაწყვეტილებების მიღების დროს სახელმწიფოებრივი ინტერესებით მოქმედებდა. ვაშაძის პარტიიდან წასვლას ირაკლი კობახიძეც გამოეხმაურა. იქ წარმოდგენილი ოპოზიციის წევრებიდან ბატონი გრიგოლი ყოველთვის იყო მწვავე, ყოველთვის იყო პრინციპული
მაგრამ მის ყოველ კრიტიკას, წავე კრიტიკას, ქართული ოცნების ქარცეცხლში გატარებას და რა ვიცი რა და ვარქვა კიდევ, ყოველთვის გაზდევდა ხოლმე თან ის რაღაცა, რაც იშვიათად დამინახავს სხვა ოპოზიციის წევრებში. იტყვი და ძალიან უსიამოვნოს რამეს ჩემი ყურებისთვის ქართული ოცნების მოსასმენად, მაგრამ ეს ყოველთვის იყო ნათქვამი რაღაცა ფორმით. ეს ყოველთვის იყო ნაკარნახევი თითქოს უფრო რაღაცა არა ვიწრო პარტიულით, არამედ უფრო იმითი თუ რა ჯობს ქვეყნისთვის. ძალიან კარგად ეს ორი მიმართულებით ვითარდება პოლიტიკური პროცესები. ჩვენი ამოცანა იყო ამ რადიკალური ოპოზიციის შიგნით კორექტივების შეტანა და ძალიან გვეხმარებიან ამაში სწორედ ეს ეგრეთ წოდებული ოდიოზური, ეგრეთ წოდებული არა, ოდიოზური ფიგურები, რომლებიც შლიან დღეს რეალურად ოპოზიციას, რაც არის ძალიან კარგი პროცესი. ეს ოდიოზური ფიგურები, როგორც არიან პირველ რიგში სააკაშვილი გვარამია ბოგერია, შეიძლება მერაბიშვილი და სხვებზე წუნებრივი ალაპარაკი, ისინი შლიან დღეს ნაცმოძრაობას ევროპულ საქართველოს. მოლაპარაკებების გადამწყვეტ რაუნდამდე ცოტა ხნით ადრე ვაკანტური რჩება არა მარტო პარტიის თავმჯდომარის პოსტი, არამედ მთავარი მომლაპარაკებლის ადგილიც. პარტიაში ვარაუდობენ, რომ ვაშაძეს მოლაპარაკებების მაგიდაზე კობანა ყოფია ჩაანაცვლებს. პარტიის შიგნით კი ახალი თავმჯდომარე შესაძლოა ნიკამელია გახდეს. მოლაპარაკებების მეხუთე რაუნდამდე რამდენიმე დღით ადრე პოლიტიკური პარტიები შიდა კონსულტაციებს ასრულებენ. სულ რამდენიმე დღეში ამერიკის ელჩის რეზიდენციაში დასკვნითი რაუნდი გაიმართება, რამაც შესაძლოა პოლიტიკური კრიზისის ბედი გადაწყვიტოს. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ისინი შეხვედრაზე მივლენ, თუმცა ქართული ოცნებისგან ქმედითი ნაბიჯების გადადგმის იმედი არ აქვთ. ქართული ოცნება კი ხელს ისევ ოპონენტებისკენ იშვერს და ოპოზიციის ერთ ნაწილს რადიკალურ მიდგომებში სდებს ბრალს. ჩვენ მოლაპარაკებებში გავაგრძელებთ მონაწილეობის მიღებას, ცხადია, როგორც გითხარით, ის თუ რა წინადადება იქნება მისაღები ქართული ოცნების მხრიდან, ამას განსაზღვრავს არა მხოლოდ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, არამედ ოპოზიციური პარტიების ერთიანობა, იმიტომ რომ ოპოზიციური პარტიები ერთიანად აწარმოებენ დღესაც ამ მოლაპარაკებებს, ამიტომ თავ შევიკავებ რაიმე კომენტარებისგან, იმიტომ რომ დღეს ჩვენ არ გვაქვს, ასე ვთქვათ, არც რაიმე ახალი შეთავაზება ქართული ოცნების მხრიდან. ჩვენ ისე მოლოდინშოთ მეხუთე რაუნდის, ჩვენ ვართ მზადრო გავაგრძელოთ მოლაპარაკებები. წინა რაუნდის ჩატარება არ გახდა შესაძლებელი მას მერე, რაც ბატონი კობახიძე გამოდგა და მუქარები ისროლა ოპოზიციის მიმართებით, თქვა რომ იქ აკრძალავდა ნაციონალურ მოძრაობას, შეუწყვეტდა დაფინანსებას ოპოზიციურ პარტიებს, თავს დაესხმოდა მედიას, ანუ რაღაც მუქარების კორიანტელი დააყენა, ამის მერე ის რაუნდი გადაიდო და ახალი აღარ ჩანიშნა. ამიტომ ჩვენ მზადა ვართ ნებისმიერ დროს, ქართული ოცნება მოვა რაიმე გონივრული წინადადებით, რომელიც შეეხება ახალ არჩევნებს, ჩვენ სიამოვნებით მივიღებთ მასში მონაწილეობას. რამდენიმე პარტია, რომელსაც აქვს თავისი ხისი რადიკალური პოზიცია, გამომდინარე იქიდან, რომ დასაკარგი არაფერი არ აქვთ. პოლიტიკოსები არიან ასეთები, ეს არის სააკაშვილი გვარამია ბოგერია, ვისაც დასაკარგი უბრალოდ არაფერი არ აქვთ და შესაბამისად მათთან მოლაპარაკება არის რთული, ანუ რაზე უნდა მოელაპარაკოს, არის გაუგებარი, იმიტომ რომ ისედაც წაგებულები არიან და ასედაც, მაგრამ იქ არიან პოლიტიკური პარტიები, რომლებსაც არ აქვს წაგებული ყველაფერი, ვის ინტერესშიც არის, რომ მოლაპარაკები შედგეს და დასრულდეს წარმატებით, აქედან გამომდინარე აზრი, რა თქმა უნდა, ასეთ მოლაპარაკებს აქვს. სასტიკი მკვლელობა ქობულეთში, შუახნის მამაკაც სასიკვდილო ჭრილობა სანადირო თოფით მიაყენეს. დაჭრილი მამაკაცი კლინიკაში გადაიყვანეს, თუმცა ექიმების ინფორმაციით ის საავადმყოფოში შეყვანისას უკვე გარდაცვლილი იყო. შემთხვევა ქობულეთის შესასვლელში რკინიგზის სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე მოხდა. მომხდარის დეტალები ჯერჯერობით უცნობია. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით მომხდართან დაკავშირებით გამოძიება 108 მუხლით დაიწყო, რაც მკვლელობას გულისხმობს. გამოძიება დაწყებულია სისხლის სამართლის კოდექსის 108 მუხლით. გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე დეტალებზე ამ ეტაპზე ვერ მოგახსენებთ დამატებით და მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები, ასევე ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებები. შემსუბუქდება თუ არა 24 დეკემბრიდან ის შეზღუდვები, რომლებიც მთავრობამ კორონა პანდემიის გამო დააწესა, უცნობია. ასევე უცნობია გააგრძელებენ თუ არა მუშაობას რესტორნები იმ შემთხვევაში, თუ 24 დეკემბერს შეზღუდვები მოიხსნა. რესტორატორთა ასოციაციის დამფუძნებელი ამბობს, რომ რაც უფრო დიდხანს გაგრძელდება ეგრეთ წოდებული ლოკდაუნი, მით უფრო ნაკლებია ამა თუ იმ ოპერატორის გადარჩენის შანსი. შოთა ბურჯანაძე 250,000 ადამიანის უმუშევრად დარჩენის საფრთხეზე მიუთითებს და სწრაფი რეაგირების საჭიროებაზე საუბრობს. ბურჯანაძის განცხადებით, სფეროსთვის დიდი შვებაა, რომ გადავადებული საშემოსავლო და ქონების გადასახადები ჩამოიწერება.
მე ვერ უყურებ პერსპექტივას, რომ დიდი მოთამაშეები, დიდი ნაწილი მოთამაშეებისა გადარჩება ამითარებაში და რაც უფრო გაწელილი არის ეს დრო და რაც უფრო ასე ვთქვათ ლოკდაუნი გაგრძელდება, მით უფრო შანსი ნულს უტოლდება გადარჩენისა ამა თუ იმ ოპერატორის. ეს ვითარება 250,000 ადამიანი იმას ნიშნავს, რომ ეკონომიკა გაუარესდება. შეიძლება ვიღაცებმა ის ოპერატორები ჩაანაცვლოს იმ ადამიანებმა, რომლებიც ინტერესებული იქნებიან ამ ბიზნესში ჩართულობით, მაგრამ ეს უკვე იმ პროფესიონალების გარეშე მოხდება, რომლებიც გაიზარდნენ. და იმას ჩვენ დავიწყებთ ისევ იმ საწყისიდან, სადაც 15-20 წლის წინ საუბრობთ. მოქალაქეების იმედად დარჩენილი კლინიკები კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტების მზარდი ნაკადის გამო რუსთავის ცენტრალური საავადმყოფო დახმარებას კორონავირუსისგან განკურნებულ მოქალაქეებს თხოვს. იმ ფონზე, როცა ჯანდაცვის მინისტრი თითქმის ყოველდღე ამტკიცებს, რომ ქვეყანაში არც საწოლების და არც სამედიცინო პერსონალის დეფიციტი არ არის, ირკვევა, რომ რუსთავის ცენტრალური საავადმყოფო მედპერსონალის განახევრებული რაოდენობის გამო ვირუსთან ბრძოლას ვეღარ ახერხებს. განცხადება კლინიკამ სოციალურ ქსელში გაავრცელა, თუმცა ეს განცხადება უკვე აღარ იძებნება. სამწუხაროდ, თითქმის აღარ გვაქვს რესურსი და სასწრაფოდ გვესაჭიროება თანამშრომლების სანიტრის პოზიციაზე. მედპერსონალი განახევრებულია და ვეღარ ახერხებენ გაუმკლავდნენ პაციენტ და უზომოდ დიდ ნაკადს. გთხოვთ, ვინ სახლში ხართ, უმუშევრად და უკვე გადაიტანეთ კოვიდი, დაგვეხმარეთ და შეიტანეთ თქვენი წვლილი თუნდაც ერთი სიცოცხლის გადარჩენაში. ანაზღაურების და გრაფიკის პირობების დასაზუსტებლად მოგწერეთ პირადში. სამედიცინო სფეროს წარმომადგენლების დეფიციტზე COVID-19-ის მართვაში ჩართული კლინიკების ხელმძღვანელები არ საუბრობენ, თუმცა მათი ნაწილი ფიქრობს, რომ შეზღუდვები არ უნდა მოიხსნას. მათი განმარტებით სწორედ შეზღუდვების დამსახურებაა ის, რომ ქვეყანაში COVID-ინფექციის კუთხით ვითარება დასტაბილურდა. შეზღუდვები უნდა დარჩეს დღის სესიაში, ნუ დანარჩენს ახლა რა თქმა უნდა პრემიერი მთავრობაში სპეციალისტებთან და გადაწყვეტილებას მიიღებენ, რითი შეიძლება შევამსუბუქო შეზღუდვები, მაგრამ ის დარწმუნებულიო, რომ მიდივართ სწორიგზით და ეს სწორიგზა საბოლოო შედეგს აქვს. ეს შეზღუდვები უკვე მუშაობს. მუშაობს, ამიტომ ეხლა ჩემი თხოვნაც იყო და ბერმა კოლეგამ დამიჭირა მხარი, რომ კარგი იქნება ეს შეზღუდვას თუ არ მოხსნით. შეზღუდვები, რა თქმა უნდა, ახალი წესის გარკვეულწერმო შემსუბუქდეს, მაგრამ რაც უფრო ფრთხილად ვიქნებით, უკეთესია, ვინაიდან ჯერ კიდევ ვირუსი არის საკმაოდ მაღალი გავრცელების ზღვარი. ჰოსპიტალური სექტორი, რომელიც უკიდურესად გადაღლილია ბოლო პერიოდის მოვლენებით, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად დაინტერესებულია იმით, რომ ეს სიტუაცია შენარჩუნდეს და ქონდეთ გარკვეულწილად სტაბილიზაციის და იმ პირობებში მუშაობის გაგრძელების საშუალება, რის შედეგიც და რის საშუალება ჩვენ მოგცეს სწორედ აი ამ შეზღუდვების შედეგად. COVID სტატისტიკა ქვეყანაში კი ისევ მზარდია. კორონავირუს ბოლო 24 საათში კიდევ 24 პაციენტი ემსხვერპლა. ინფექციის სულ 1883 ადამიანია გარდაცვლილი. COVID ინფიცირებულებს გასულ დღეღამეში 3837 ადამიანი შეემატა. ინფიცირების საერთო მაჩვენებელი კი 195,000-მდეა. ინფიცირებული მძიმე პაციენტებიდან ხელოვნური სუნთქვის აპარატზე 438 პირი იმყოფება. ინფიცირების ყველაზე მაღალი დღიური მაჩვენებელი ისევ დედაქალაქში ფიქსირდება. მეორე ადგილზე კი აჭარის ნაცვლად იმერეთია. თბილისში გამოვლენილია 1461 ახალი შემთხვევა, აჭარაში 263, იმერეთში 646, ქვემო ქართლში 245, შიდა ქართლში 262, გურიაში 100, სამეგრელო ზემოსვანეთში 404, კახეთში 254, მცხეთა-მთიანეთში 90, სამცხე-ჯავახეთში 86, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში 26 ახალი შემთხვევა. ამ ეტაპზე ინფიცირების მიმდინარე აქტიური შემთხვევა არის 28,205. ამ ეტაპზე მძიმე პაციენტი, მათგან არის 1146 პირი. 2,734 ადამიანი მოთავსებულია კლინიკურ სასტუმროებში. 18,761 პირი ვირუსის მკურნალობის კურს საცხოვრებელ ბინაზე გადის. საკარანტინო სივრცეებში მოთავსებულია 969 ადამიანი. იზრდება ვირუსისგან განკურნებულთა რაოდენობაც. ასეთი 24 საათში 3,105 პირია, ხოლო ჯამში გამოჯამრთელებულთა რაოდენობა 164,786-მდე გაიზარდა.
გაიზარდა. კორონავირუსი დაამარცხა კახი კავსაძემ. მსახიობის საავადმყოფოდან უკვე გაეწერა და სარეაბილიტაციო პერიოდს სახლის პირობებში გადის. ვირუსისგან განიკურნა კახი კავსაძის ძმა და მისი მეუღლეც. Სოფლიოში კი უკვე კორონავირუსით 73 მილიონზე მეტი ადამიანია ინფიცირებული. მათგან 51 მილიონზე მეტმა ინფექცია დაამარცხა, ხოლო 1,600,000-ზე მეტი გარდაიცვალა. ბრიტანეთის შემდეგ COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინაცია დაიწყო ამერიკასა და კანადაში. გაერთიანებულ სამეფოში კი კორონავირუსის ახალი სახეობა აღმოაჩინეს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ინფორმირებულია. კორონავირუსის ახალი სახეობის 1,000-ზე მეტი შემთხვევა ქვეყნის 60-ზე მეტ სხვადასხვა რეგიონში დაფიქსირდა. BBC-ის ინფორმაციით, ამ დროისთვის ვარაუდი იმისა, რომ კორონავირუსის ახალი სახეობა უფრო მწვავე დაავადებას იწვევს, უსაფუძულოა. კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევების მატების გამო 5-კვირიანი საყოველთაო კარანტინი გამოცხადა ნიდერლანდებში. შეზღუდვები ხვალიდან ამოქმედდება ლონდონსა და ბრიტანეთის ორ საგრაფოში, სადაც დაიხურება დაწესებულების უმრავლესობა და ღია სივრცეში აიკრძალება 6-ზე მეტი ადამიანის შეკრება. დღეიდან სკოლები დაიხურა სამხრეთ კორეის დედაქალაქსა და მის შემოგარენში. ინფიცირების შემთხვევების ცირების მიზნით საახალწლოდ 31 დეკემბრიდან 4 იანვრის ჩათვლით საყოველთაო კარანტინი გამოცხადდება თურქეთში. სიცეში გადაადგილებისას ვალდებული ხართ ატაროთ პირბადე. შეგიძლიათ 20-იანი საჯარი მოგვითარი. Корона пандемиის გამო დაწესებული რეგულაციები ბოლო 24 საათში 863 ადამიანმა დაარღვია. მათი უმრავლესობა პირბადის დარების წესის დარღვევის გამო 20 ლარით დაჯარინდა. ასეთი გასულ დღეღამეში 784 ადამიანია. 79 პირიგი каранტინისა და იზოლაციის წესის დარღვევის გამო დაჯარიმდა. შინაგან საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს მოქალაქეებს დაიცვან დაწესებული რეგულაციები. იზოლაციისა და каранტინის წესის დარღვევა იწვევს ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას და ფიზიკური პირის დაჯარიმებას. Ჯარიმებას 2000 ლარით, ხოლო იურიდიული პირის 10000 ლარის ოდენობით. Თქვენ გადაადგილდებოდი პირველ საათზე თქვენი კუთვნილი ავტომობილით. აქედან გამოდიოდა თქვენ 30 დღის განმავლობაში უნდა გადაიხადოთ აღნიშნული ჯარიმა. თაღლითური სქემა ავტოპორტალ My Auto.gis გამოყენებით დაკავებულია სამი პირი, მათგან ორი წარსულში ნასამართლევია. დადგინდა, რომ ბრალდებულები მათ მიერ წინასწარ შემუშავებული სქემის მიხედვით ავტოპორტალ My Auto.gis-ზე ათავსებდნენ თვითონ გასაყიდი ავტომობილების ფოტოებს და საბაზრო ღირებულებაზე ნაკლებ ფასს უთითებდნენ. ავტომობილების შეძენის მსურველ პირებს კი ავტომანქანის გადაცემამდე წინასწარ მოტყუებით არეცხვინებდნენ მითითებული თანხის ნაწილს სხვადასხვა საბანკო ანგარიშზე, რის შემდეგაც აღნიშნულ თანხებს თაღლითურად ეუფლებოდნენ. ბრალდებულები სხვადასხვა მობილურ ტელეფონსა და ნომრებს იყენებდნენ. გამოყენების შემდეგ კი სიმბარათებს ანადგურებდნენ. დანაშაული 4-დან 7 წლამდე ვადით პატიმრობას ითვალისწინებს. ფინანსთა სამინისტრომ 2020 წლის ანგარიშის პრეზენტაცია გამართა. მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა აღნიშნა, რომ პანდემიის საპასუხოდ ქვეყანამ საკმაოდ დიდი მოცულობის რესურსების მოძიება შეძლო. ივანე მაჭავარიანის თქმით, საქართველოს შეძლო შეენარჩუნებინა საკრედიტო რეიტინგები. მინისტრმა ყურადღება გაამახვილა საერთაშორისო დახმარებებსაც და აღნიშნა, რომ საქართველო იყო პირველი ქვეყანა, რომლის ანტიკრიზისული პროგრამა საერთაშორისო სავალუტო ფონდმა დაამტკიცა. პანდემიის დაწყებისთანავე ფისკალურმა სექტორმა სწრაფად განახორციელა სწორი და ეფექტური ნაბიჯები. პირველ რიგში ჩვენ მარტიდანვე დავიწყეთ მოლაპარაკებები საერთაშორისო სავალუტო ფონდთან. ერთობლივად ჩამოვაყალიბეთ ფისკალური ჩარჩო, რომელსაც ემყარება ქართული ეკონომიკა პანდემიის პერიოდში. სწორედ სავალუტო ფონდთან მოლაპარაკებებმა გამოიხსნა გზა ჩვენი პარტნიორი დონორი ორგანიზაციებიდან საკმაოდ სწრაფი და მოცულობითი მხარდაჭერის მისაღებად. ამ ეტაპზე უკვე გვაქვს ხელმოწერილი შეთანხმებები, რომლის ჯამური მოცულობა 1.9 მილიარდ დოლარამდეა.